ვაძო. აი, აქეთ ბიჭები სულ თამაშობენ ფეხბურთს. აი, აქეთ კი ის რა ქვია, აქეთ გოგოები ვზივართ ხოლმე კაი ამინდი როცა ბეტონზე და ეხლა ყოველ რადგან რაღაცებს ვთამაშობთ, რავი. აი, აქეთ ისეთი ამბები, იქ ძალიან მაგარი ისა, გასართობია. იქ ვთამაშობთ ხოლმე ჩვენ სულ რაღაც ვზივართ, რაღაც ისეთ თამაშებთ, რომელსაც არ ჭირდება რამე სირბილი და რაღაცა, ეგეთ თამაშებს, მაგალითად გატეხილი ტელეფონი, ნამი ოკობანა და ისეთ რაღაცებს ვთამაშობთ აი იქ იმ ხის ძირში. აქ სკამები და რაღაცები დგას. აი იქ ყვავილები ძალიან კარგი. იქაც ვზივართ ხოლმე, ოღონდ გოგონები არა, როდესაც არავინ არაა ჩემს გარდა დიდი გოგო ეზოში და ქალებთან ერთად ვჭორაობთ ხოლმე. იქ პადვალია, სარდაფი უფრო სწორედ. გავაღებთ კარი და გამნახევთ. მაგრამ ჩვენი სარდაფი ძალიან ცუდად გამოიყურება. აი, ესე ნაგავი და რაღაცეები ყრია. ხშირად გვეშინია ხოლმე შესვლა, ან გველია რამე რო არ იყოს. ეხლა კი ავიდეთ სახლში. ჩემი სახლი. ეხლა ჩემ ყველაფერს განახებთ აივნიდან. ჩემი აივნიდან. როგორ მოჩანს ყველაფერი. წვთი. ეს მესამე სართული და მეორე სართულიც. ეხლა განახებთ მესამეც განახებთ, მაგრამ რა ვიცი, მაინც ეს აი ეს მეოთხე სართული. აი აქეთ. მე მეორე მესამეზე ვცხოვრობ, მაგრამ იქ ავდივარ ხოლმე. აი ნახეთ რა შორიდან მოჩანს ყველაფერი. ჩემი ნახეთ ჩემი ბინა, ჩემი მეზობლის ბინები. გერი გარემო ცხოვრობდა, დგმური იყო. აი იქ არის. აი ხედეთ რაც არის. ნახეთ ალბათ. აქაც ცხოვრობენ რა თქმა უნდა ყველა. იქ არის ერთი. აი ეს არის ისევ ჩემი კარი და დაუბრუნდით ჩვენ. აი ნახეთ უკვე ჩემი ბინა. განახეთ უკვე შორიდან, ეხლა კი შორიდან კი არა, განახეთ ქვემოდან. განახეთ ყველაფერი აგიღწერეთ აბსოლუტურად. იქეთ კიდე, რავი, არ ვთამაშობ ხოლმე, რატო არ ვიცი, იქეთ არ თამაშობენ ხოლმე ფეხბურთს ბიჭები, ძირითადად თამაშობენ აი აქეთ და იქეთ რატო არ თამაშობენ, არ ვიცი. აი ესეთია ჩემი ახალი რაიონი. მოკლედ, თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, რა თქმა უნდა, დალაიქეთ, დისლაიქები არ მაწყობს. და დააკომენტარეთ ვიდეო, ასევე გამოიწერეთ არხი, subscribe.